2018 წლის მეოთხე კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 61 ლარით და 10 თეთრით არის გაზრდილი და 1202 ლარს შეადგენს. ინფორმაცია საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გამოაქვეყნა. 2018 წლის მეოთხე კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ხელფასის ზრდა შეინიშნებოდა თითქმის ყველა სექტორში. საქმიანობების სახეების მიხედვით შედარებით მაღალი ხელფასი დაფიქსირდა შემდეგ დარგებში. პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები 2144 ლარი და 90 თეთრი, წლიური ზრდა 0.6%, მშენებლობა 1956 ლარი და 40 თეთრი, წლიური ზრდა 1.4%, საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობა 1902 ლარი, წლიური ზრდა 7.3%. საქსტატის ინფორმაციით 2018 წლის მეოთხე კვარტალში ქალების საშუალო ხელფასი 906 ლარით, ხოლო კაცების 1468 ლარით და 50 თეთრით განისაზღვრა და ხელფასის წლიურმა ზრდამ შესაბამისად 46 ლარი და 50 თეთრი და 81 ლარი და 10 თეთრი შეადგინა. საქმიანობების სახეების მიხედვით კაცების ხელფასი თითქმის ყველა სექტორში აღემატება ქალების ხელფასს. რას ფიქრობს ხალხი სტატისტიკის ეროვნული სამსახურის სახელფასო მონაცემებზე და რამდენად ახლოს დგას რეალობასთან, თრიალეთმა გორის მოსახლეობის ნაწილი გამოკითხა. ეგ ტყუილია 1200 ლარი როგორია? აი მე სადაც 200 ლარიან, 100 ლარიან. არა 70 ლარიც აქვს და 1200 ლარი როგორია? საშუალო ხელფასი არის საუბარი. ხო, საშუალო ხელფასი სხვას უნდა ქონდეს 5000. ხა პარლამენტის წევრებს კი აქვთ ეს ხელა და ის ხო ვერ გაათანაბრებს, რა ვიცი. ეს საიდან არის ეს მონაცემები შეაჯერეს. საერთოდ მაგის ხო. რამდენი არის საშუალო ხელფასი ქვეყანაში დასაქმებულების? მაგას ახლა სტატისტიკური მონაცემები ხო. რამდენით მერყეობს თქვენ რასაც უყურებთ თქვენს ირგვლივ? საშუალო შეიძლება 500 ლარი იყოს საშუალო ხელფასი მეტიც არ იქნება. იშვიათია მე შემოხვედრე 500 ლარი ქონდეს ხელფასი. აბა რა ვიფიქრო შვილო, ისეთი გაჭირებული და ისეთი ისაა რომ ნერვები არა მაქვს. სოციალურები შევიტანე და მაღალი ქულები მომივიდა, ავადმყოფი ქალი ვარ, ოპერაციებელი, 1000 უბედურობა, წნევები და მაღალი ქულები. რას ფიქრობთ, არის საშუალო ხელფასი ქვეყანაში? არა. 200 ლარი? არა, არ არის ხელფასი ნორმალური და არც ცხოვრება ნორმალური და არც ხელფასია ნორმალური. ძალიან გაჭირებულია ხალხი, ძალიან. არ არის მაგდენი. ზოგისა არის 300, ზოგისა არის 250. სხვადასხვა ხელფასებია. ზოგისა არის 500, ზოგისა არის კიდევაც 1500-იც მეტიც. საქმიდან გამომდინარე როგორ არის, მაგრამ როგორც ასეთი რომ ეს დაბალი ხელფასი 500 ლარიც კი არ არის საკმარისი ერთი ოჯახისთვის. 500 ლარი ნამდვილად არ აყოფნის ოჯახს. იმიტომ რომ გადასახადებია, იქ ავადმყოფობა, იქ წამალი გინდა. ყოველია რა, ამას ბევრი ლაპარაკი და მკეცებმა მაგარად ყოველია. ჩემი აზრით. არა, საშუალო ხელფასი რამდენი არის ყველას? საშუალო ხელფასი 700 ლარამდე, როგორც ვიცი. საქსტატის მონაცემები არის სახელმწიფო. კი, მესმის, დილას მეც მოვისმინე ეგ ინფორმაცია, ვიცი. მაგრამ ამ ხელფასები რა ვიცი, იშვიათი მაქსიმუმ 1000 ლარი ალბათ. რომელმა დაგცინა? საქსტატის მონაცემები არის. მე სად არის ვისააგოს ხელფასი? აი მე ახლა ამ წუთში მოვდივარ ექიმთან ვეყავი. და კატასტროფული ფასები ხო ვისწორდა. ექიმთან ვიზიტით წამლებზე ლაპარაკი აღარ ნახევარი წამალშიც არ მეყოფული. და მოვდივარ ახლა რომ სებდორე წავიდე და ვიყიდე. პენსიონერი ვარ. საშუალო ხელფასი რამდენი არის აი თქვენს ირგვლივ, რასაც უყურებთ, დასაქმებულების? მე ვარ აგარიდან. ერთი ქარხანა მუშაობდა შაქრის კომბინატი აგარაში და ისიც გააუქმეს უკვე. რას უპირებენ ამ აგარელ ხალხს? ვინც დასაქმებული ყველა არ არის დასაქმებული ქარხანაში, მაგრამ ამ უმუშევარ ხალხს, ისედაც გაჭირებულ ხალხს, საერთოდ ქარხანას უქმებენ და ხალხი გაგიჟებულია. არსებობის მინიმუმსაც არ უტოვებენ, მინიმუმს არსებობთ. ვიცი, მე მაგდენი ხელფასი ნამდვილად არ მაქვს და ვერაფერს ვერ ვიტყვი. მე მაქვს 300 ლარი მეტი, აი ზუსტად 317 ლარს ვიღებ და
ეხლა სხვები როგორ იღებენ და ამდენს იღებენ, ნამდვილად არ ვიცი. რას ეყრდნობა მაშინ ეს მონაცემები თქვენ რას ვარაუდობთ? არ ვიცი, ვერ გეტყვით, არ ვიცი. არ ვიცი. გაზრდილი არის ხელფასი თუ შემცირებულია წინა წლებთან შედარებით? ჯერჯერობით ჩემი ხელფასი არ არის გაზრდილი. თავისთავად არა. იშვიათობაა ძალიან. რას ეყრდნობა მაშინ ეს მონაცემები თქვენ რას ვარაუდობთ და ზოგადად თქვენს ირგვლივ რასაც უყურებთ საშუალო ხელფასი სადამდე მერხეობს მოსახლეობის თქვენს ირგვლივ? საშუალო ხელფასი 300 ლარია დაახლოებით. არა არის პიროვნებები რომლებიც ახლა მეტსაც იღებენ და არის რომელიც მაგაზე დაბალს იღებენ, მაგრამ არ არის შვილო ფაქტიურად არ მუშაობს არაფერი, უმუშავრობა არის და იმას განაპირობებს ყველაფერი. თუ არ შეიქმნა პროდუქცია, არაფერი არ იქნება. 2018 წლის მეოთხე კვარტალში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო ხელფასმა ბიზნეს სექტორში 1318 ლარი და 70 თეთრი შეადგინა, წლიური ზრდა 77 ლარი და 20 თეთრი. საქმიანობის სახეების მიხედვით მაღალი ხელფასი პროფესიული, სამეცნიერო და ტექნოლოგიური საქმიანობების 2484 ლარი და 90 თეთრი, წლიური ზრდა 0.8%. ასევე მშენებლობების დარგში დაფიქსირდა. 2018 წლის მეოთხე კვარტალში საშუალო თვიური ხელფასი არასამეწარმეო და საფინანსო სექტორში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით გაზრდილია 38 ლარით და 60 თეთრით და 1012 ლარს და 50 თეთრს შეადგენს. საქმიანობების სახეების მიხედვით შედარებით მაღალი ხელფასი აქვს საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობების, ასევე სხვა სახის მომსახურებების სფეროებში დასაქმებულებს.